მოგესალმებით კაი ხალხს, კიდევ ერთი ახალი ნაკეთობა დავამზადე, ისევ ბრტყელა ცული. ნუ მახასიათებელი აქაც იგივე არის, მაგრამ მაინც გეტყვით, ფოლადი არის ლეგირებული 9 ხ აქ უკვე ტარი არის მიკარტა, ჟიათის ჩანართით, რა თქმა უნდა. ნუ ტყავი. ტყავი არის, რა თქმა უნდა, იტალიური ტყავი, ეგრეთ წოდებული ვეჯი. შტამპი არის ხელით გაკეთებული და რა თქმა უნდა ხელით შეკერილი. დამუშავებული არის ქიმიურად. ნუ ყველა პროცედურა აქვს გავლილი, რაც საჭირო არის. ნახატი არის ელექტროლიზის მეთოდით გადატანილი. რა თქმა უნდა, ქართული ორნამენტებით და ბორჯღალით და სამაგრები არის ხრახრებზე. ნუ ამას რა თქმა უნდა იმიტომ ვაკეთებ, რომ როცა ფოლადი დაიჟანგება, ანუ ესეთი ნაკეთობა გამოვიდა საყულაო ჯამში.